გავაგრძელოთ ახლა ჩვენი დაწყებული გაკვეთილი. აქ ჩვენ ვნახეთ რომ გავსვით ეს კოორდინატთა სისტემა, მაგრამ ეს კოორდინატთა სისტემა არ ასახავს იმას, რა ჩვენ გვინდა რომ იყოს. აი შედავთ რომ ზეთი ახლოს მივიდეთ, მაგრამ ეს პატარაობა, ზეთი არ არის იქ სადაც საჭიროა, იქ ზევით რა უნდა. ამიტომ ეს ჩვენ უნდა დავაყენოთ, იმიტომ გავაკეთე თავიდან ეგზოტიკურ სიმწყეში, რომ ეს ყველაფერი შეიძლება მოხდეს ესე, რომ თქვენ შეეჩეხოთ ამას და მე რომ რაღაცა ისე არ მოხდეს, რომ მე სადღაც რაღაც არ მისწავლები, ამიტომ მინდა რომ ყველაფერი რაც შეიძლება გადმოვწე ამ ვიდეოში რა. დავაწერეთ ამ ჯიგარს ორჯერ. აი გამოიტანა რაღაცა დიპლებიტობები. გადავდივართ ამაში და ვაკეთებთ ესეთ რაღაცას. დავატრიალეთ ესე. 90-ზე. Şimdi daha otur yalı tese. Ese aşıba. Nolze daha bakın. Maşin modik ese daha otur yalı. Ese şöba. Daha daha otur yalı. Ese daha bakın. Tutumuz daha gradosu. Anu zepirat tuvalda kurtuluyor. Ama zaman soru var arası. Ciro ager arası. Kola kuyruğu da şey gülüyor. Nakutra. Როგორ შეიძლება ამის აწევა დაწევა. ანუ გამოგვივიდა რომ აი იქიდან არის x-ი, აქეთ y-ი, ზევით z-ი. როგორც გვინდოდა რომ მივიღოთ. მიიღებით, მივიღეთ. კი ბატონო, ეს ყველაფერი გვაქვს. ეხლა გადავიდეთ მაშინინგში და დავიწყოთ იქაც მომზადება. Adventure machining. კი ბატონო, აი ნახეთ როგორ გამოიტანა ეს დეტალი? ამან დეტალი ისე გამოიტანა, როგორც უნდა იდეს წესით ჩარხზე. აი ზეთი ზევით არის აწეული და x, y და ის ინტერპრეტატორი სხვაგან არის გაწეული. ჩვენ ესეც უნდა დავაყენოთ, რა თქმა უნდა. დავიწყოთ ახლა ფართოფერეშენის დაყენება. ისე როგორც ჩვენ გვინდა და როგორც არა ისე როგორც ესაღებს რა. დავაწყეთ ფართოფერეშენ, გამოვიდა ეს ჯიგარი. აქამდე თუ ჩვენ ამას ვაკეთებდით 3 ღერჩი, გადავიდაროთ 5 ღერჩი. ისე ჩვეულებრივ ტრადიციულად ISO ჩვენ არ ვიცით ახლა აქ წერია პოსტპროცესორები, ეგრეთ წოდებული კონტროლერები, არ ვიცით რა იმაში პოსტპროცესორში უნდა იყოს გაკეთებული, ამიტომ თავი დავანებოთ ახლა ამ წუთში. შემდეგ ოკეი. ახლა ეს ამოვატრიალოთ, რომ გამოჩნდეს ჩვენი წერტილი, ისე როგორც ჩვენ გვინდა რომ გამოჩნდეს. და გამოვიტანოთ კოორდინატთა სისტემა და დავწოთ აი ამ წერტილზე. აიწია. მაგრამ როგორც წინა შემთხვევაში, აქაც ისე არის არასწორად და ზეთი არის წაქცეული. ამიტომ ჩვენ გვინდა რომ ზეთი გავასწორო და დავაწერეთ ამას. შემდეგ გამოაგდო მანუალი. გადავდივართ აი აგერ სიჩკას მოვნიშნოთ ანგლ წერია და მე რომელიმეს რაღაც რომელსაც გავარტყავს რომელიც დაიწყებს მოძრაობას. ეს არ მოძრაობს. გადი ბიჭო. არ მოძრაობს. ეს ხო იმოძრაობს. ეს მოძრაობს. და აგერ გადმოვიდა კიდევაც. აი თუ ხედავთ, წითელი წარმოსახვითი აიწია. უნდა დაიშლოს 90-ზე. და ოკეი. კი ბატონო, კოორდინატთა სისტემა შეიცვალა. Tool change point გვაჩვენებს რომ ზევითკენ არის. Tool ანუ საჭრისე, ეგრეთ წოდებული ფრეზი. ანუ ესეც გვაქვს. კი ბატონო, ახლა ჩამოშალოთ ეს ჯიგრობა. ისე ვიცე, რაც უნდა მივიღოთ. რისგანაც უნდა მივიღოთ. და შემდეგ გამოგვაქ აი ეს ჯიგარი გამოგვაქ რა. აი ეს სადაც ბევრი სიბწეები და ამბები არის რა. Travel box და ასე შემდეგ. შეიძლება სხვა რომ ეს მუშაობს, მაგრამ მე ამით ვაკეთებ ხოლმე. მოვნიშნეთ ერთი, მოვნიშნეთ ორი. და მოვნიშნეთ სამი. ოკეი. კი ბატონო. ესეც გო. ეხლა დავიწყოთ უშუალოდ პროგრამის კეთება. პროგრამის კეთება ჩვენ შეგვიძლია სხვადასხვანაირად. აი მაგალითად. შეგვიძლია დავიწყოთ როგორც ვაკეთებთ ხოლმე ტრადიციულად, გამოვიტანოთ სხვადასხვა ჯიგრები მანუფაქტურინგში და ვაკეთოთ სათითაოდ.
Da şimdi kovul mukhedebiz ays makro evet o saçır seviyat olan zare. Ama satı taot mi ut tot freze bide asi şimdi asi şimdi. Şey bile kavga tot me orun ayrat. Şey oknat katalogi saçır seviyat katalogi. Da şimdi es saçır seviyat gamo evet o tuşalo tim mukhedebiz zare mukhedebiz. Çünkü doktor deba es o prostori ikne ba saçır seviyat katalogi şey oknat evet o am saçır seviyat katalogi. Çünkü nerede de iyi bir freze şeyle var. Ama diğer bir gamovi ben o da satı da oturup öyle sarı tutup tutsiç kare bir daha seçerim de kase şemdik. Ama tom çünkü uşağı lut katalog şey okunuyor. Sadece ukwe miti tebuli ikne var ama siç kare bir da. Agar ikne var eseti tuğlu. Çünkü ne klavye citrom. Kase ketebeli. Ayes ramde ne bir mukmede ve bir şeyle var. Gakette su ragat erti freze. Ama tom şey buluyor erti freze gamovi tanot. Da gavamızda da tamamız. Sanu piroyle. Kasaketebeli. Ho, erti çalı istrasa da gavuz. Ama artıla, gide kayı gamak senda, mutu tutavurunda da gavuz etot. Tavurunda da gavuz etot, tavuz da tam sirtkaze. Kuaksu şöyre upir atesi budi agarari, ama tok arga gücü da uz, da tuin sarşı çamız. Ayet şöyle dokşir deba avut sile vlad, meva ahlı ot. Şey bile zomit az gama uydan ot. Bu at atı yığoz. Ve es az gama uydan ot zomit. Atı milimetre gasulu yığoz. Gibotan. Ve davrundu. Tanu gadasla gadmusla xteba kontrol da bitira. Es az tuam kuna nastavli. Es az uysodet. Es trasa ekla raşi pçirdeba. Ჭირდება იმაში რომ აი ეს ადგილი მოვასუფთავოთ და ეხლა მაინდა მაინც 10-იანი ფრეზე და ჯიგარი ფორნა გავაძროთ ჩარტს და ორი წელი იმუშაოს არა შეგვიძლია ცოტა უფრო დიდი ფრეზე აღვიღოთ და იმ საჭრისით იმუშაოს. ანუ დავიწყოთ ეხლა აი ამისთვის ჩვენ დაგჭირდება დიდი საჭრისი. აი ამ პატარა რაღაცეებისთვის ჩვენ დაგჭირდება სულ თავისუფლად 10-იანი საჭრისი ვთქვათ წელი ზედაპირით. ამისთვისაც სულ თავისუფლად გვეყოფა ამისთვისაც სავარაუდოდ გვეყოფა 10-იანი. Ay amistüsat gökopa atiyani sakrisi ho. Amistüs dakşirdeba suana eri, tuhat ovaluri formis. Amitom esegi çoğru da okfirde tamazda şey okedot. Çirdeba erti tipi sakrisi romulta tamaz gavas uktavuz da yekos tuhat. Tundat ozda atiyani. Erti es dakşirdeba. Şemdeki dakşirdeba atiyani. Romeli sikneba zalini akşirat gamokene buli. Es ori. Şemdeki dakşirdeba ayak radiusiyani sakrisi. Amazes dakçirdeba radiusiyane, amazes dakçirdeba radiusiyane. Şimdi amazes dakçirdeba da amazes radiusiyane bu da amazes dakçirdeba tuvetiyane tartarız gazak etebilir. Ho? Anu miyukat mimde urubit. Romeli ra dakçirdeba. Ak hari şu anı katalogi, profesorat saçırı sebi da avirçiyot romeli dguinda. Bir ol rikşi avirçiyot ayamiz da samuşa öbeli didi babasili ragaça. Ho? Avirçiyot. Ve çavaldot manufaktor imiş. Ağır arı seçicileri, ormuzda atyani, kutyani radius, ho. Şöyle daha doğru, ormuzda atyani var ama gavu gete dozda atyani. Sütlü ruh nakut robur kesse ba, robur içule bara, sabah sırada gazlıyoruz, ho. Esares, akatır ya da erti, e ormuzda atı, magar ona kaç çeşit çalıt mı? Gavu gete dozda atyani, sana samut ver, otla atyani. Ro akıl çava gelsin, mero hiç odet razıyer sabahı, es gavu gete, ekle gado diyor tak. Admodivat ak siçkareebshi miutito siçkareebi ekhla me ar davizqeb siçkareebis zustat mititebas romeli ra ari imetoro ar vitsi ra masala siqenebs da aseshemeg da aseshemeg amitom es tkuen titon individualurt me ese ubralot chavzer akro ragatsas zer mere es itsuleba mere ak chatzer ragatsas ese ubralot zer da ese itsuleba mere ak და ასე შემდეგ და ასე შემდეგ რა აღჭაზე რა იწულება და ასე შემდეგ ნუ თქვათ გავაკეთოთ. შემდეგ მოვჭიდეთ ყველაფერი და დავაწყეთ ოკეი. აი ეს ჯიგარი ჩავარდა ერთი ცალი არის. კი ბატონო. ეხლა ანუ ერთი ფრეზი გვაქვს გაკეთებული ეს დიდი ამის დასამუშავებლად. ეხლა გვჭირდება მეორე ფრეზი, მეორე საჭრის. ქართულად რო ვისაუბროთ. გავაკეთოთ 10-იანი. Çamuşalot ise ama şimdiki çağırdı ha teori ati yani ise de smonishnuli yani magram aris radiusuli ama da marguina ha da o da nols noli yos
ეს გვაკ ამის სიმაღლეს არის სიმაღლე შეიძლება შემდეგში დაგჭირდეს უფრო მაღალი შეიძლება დაგჭირდეს მაშინ შემდეგისთვის კიდე ცალკე გავაკეთოთ ერთი ცალი აი ამის გასაყურებლად შეიძლება დაგჭირდეს მაღალი კი ბატონო გადავიდეთ აქ აქაც ტრადიციულად რაღაცეები მიუთითოთ დიპლომატები თეორია დაუშვათ Salis guak. Şemdek. Ეს არ არის აუცილებელი ხა მიმდევრობით რომელიც გავაკეთეთ, რომელსაც ავიშოთ, იმას გავაკეთებს რა. Şemdek. Თქვათ ესენი გავაკეთეთ, ესეც გავაკეთეთ და ჩავედით. Შეგვიძლია მე აი ეს რა ქვია გრიპული ფრეზი იგი არა და სოკოსებრი ფრეზი გავაკეთოთ. Სოკოსებრი საჭრისი. Akas randeni yarı, ormuz da ati yani yarı. Esaris ati yani, magram çoğun bak otsi yani ama diga o gete otsi yani, rumar bu tolot. Eseti yos. Akas gada uydet tara, asa dibeli bit osi çıkar evi mi oti tot. Da ase şimdi. Ese çevirin akot. Sami sali prezi guak. Ამ იცალი ფრეზობა გვაკ. კიდე რა გავაკეთოთ ამისთვის ღრმა ფრეზი გავაკეთოთ. ამისთვის შეგვიძლია ჩვენ ცალკე ფრეზი უშუალოდ ადგილზე იმას ოქნათ. ნახოთ აბა გავზომოთ რა სიღრმე არის ეს შიგარი. 60 მმ-ია, ანუ საჭრისი ადგილი მაინც უნდა იყოს 60 რომ იქ ჩავიდეს, ხო? კი ბატონო, თუ არ იყო, მე შევცვალოთ, არ არის პრობლემა. ხო, ეხლა რადიუსიანი ფრეზები დაგჭირდება აუცილებლად, გავაკეთოთ რადიუსიანი ფრეზები. Çamurcuyuz, avı otes, cigroba, kadarı ses, manufakturengi. Radyosu yansı tuva getirdi, varım sürülü radyosu yiyoz, davı otu tamaz da, kuat kişi uçalot, gava getirdi, rüyani. Rüyani gava getirdi, ses moğun işine de, şey sabah misat, ay, otkiyani titon gava getirdi, rakan ise gok, şöyle moğun işine oldu. Akka çıkla, davı otu erot, rüyani ruarı ses. ბატონო, სიჩქარეები არ დავაყენეთ, მაგრამ ერთი და იგივე სქეთება რო არ დავიწყოთ, ანუ ისედაც გასაგები არის რა. იმ სიჩქარეებს დავაყენეთ და იმ სიჩქარეებს გააკეთებს, ანუ ყველა მოქმედებისთვის სასალკე სიჩქარე შესარჩევი იქნება. ეხლა ამისთვის როგორი სიჩქარე გააკეთოს, ამისთვის როგორი სიჩქარე გააკეთოს, რა თქმა უნდა, იქნება შესაძლებელი. ეხლა მეგობრებო, ეს თითქმის გაკეთებული გვაქვს, ხო, ეს გვინდა კიდე აუცილებლად, აი ეს წარწერებისთვის გასაკეთებელი ჯიდრობა. Çamurcuyuz da gavagatot amistan. İse manufakturindi. Es nolu yiğoz. Es yiğoz nolu yiğoz. Erti mi yatırdı. Da nolu tabi siçkarev tağar var getirdi arış. Da davu izgo tekla getirdi. Da rogor xeba. Tufat katalogu şedgeneli bak tabi siçkarevi da siqorlu oldu. Davu izgo tekla getirdi. Da ras va getirdi pirul rikşi. Pirul rikşi va getirdi. Timas ras aris. Ანუ ერთ სიბრტყეში გასაკეთებელია, ზევიდან ქვევით გასაკეთებელია, რაც არის, იმას ვაკეთებ. მე პირველ რიგში გავაკეთებ გვერდებს და შემდეგ შევარ შიგნით რა. ამიტომ ვაკეთებთ ესეთ რაღაცას. ეს საჭრისები გვაქვს მომიშნული, აგერ ჯიგულად მოხდოთ რა. ავიღოთ აი ეს და დავაკეთოთ ამას. შემდეგ მომნიშნეთ ეს. ეს სიბრტყე არის ეს სიბრტყე. ეს სიბრტყე არის ეს სიბრტყე. Ugurat randomi ragatsebi antom ar moezona jigars. Kho? Ki batona. Amiton daozdebt ay amas. Remove all this ones. Va inshallah. Magram ugurat ay gverdebi, ra gverdebshidats es imozravebs. Anu es aris ideebi da ra gverdebshidats imozravebs saqrisi, imas gvichverebs da. აი ამაგილს კიდე დაგვიტოვებს ამუშვერელად. ამიტომ გავაკეთეთ ჩვენ ეს 11 გამუშვერელი ტრასა, რომ აი ამ ტრასაზე ვამოძრაოთ ჩვენ. ამიტომ აი ამაზე დავჯდებით, მარჯვენა ხელით დავაძლებით remove all contours, ანუ კონტურს წავშლით, რაც თვითონ აქვს გაკეთებული და ახალ კონტურს ჩვენ შემოვავლოთ რა. ანუ სად იმოძრაოს ვაჩვენებთ ამას. დავაძლებით ორჯერ.
გადავიდეთ ფრეში. ფრეს რაღაცას გვიჩვენებს, ნუ ეს ჩვენ არ აღჭირდება რა თქმა უნდა. შევდივართ აქ. Და ვეძებთ, ჩვენ ვეძებთ, აი ამას ვეძებთ. რაცა გვაქვს ჩვენ, ხო? ეს გვაქვს ჩვენ, კი ბატონო, ამოვაგდო, ვანახებს ყველაფერს რა. ოკეი. ამისთვის ჩვენ ახლა აღარ გვჭირდება სიჩქარეების დაყენება, რომც ვიჩალიჩოთ, მაინც ვერ დავაყენოთ, აი მკრთალად არის უკვე, ვსო შანსი არ არის. აქ ჩვენ აღარაფერს ვეღარ ვიცოთ. ამიტომ გადავდივართ რედიალში. რედიალში რა ხდება? 0.5 მმ არის, ნუ მარაზმია 0.5 მმ არ გინდა. ავიღოთ, ვიცით რომ 30-იანი არის ის, ასე რომ ჩვენ შეგვიძლია 15-იანი გავაკეთოთ, 15 მმ. ანუ რედიალი რას ნიშნავს? იცით ალბათ, ხო? გასვლა და გასვლაშო. მანძილი არის 15 მმ, იმიტომ რომ 30-იანი არის და სრულიად საკმარისი არის რა. შემდეგ აქსიალში შევხედოთ, 20 მმ არის, გვაჩვენებს 20 მმ, ანუ აი აქედან აი აქამდე ჩასასვლელი არის 20 მმ. როგორც ეს გვაჩვენებს. აბა გადავამოწოთ, იქნება გვატყუებს. არ გვატყუებს, გვიანია. 20 მმ-ს ახლა ამას როგორც უწერია, გაივლის ერთი გასვლით რა, ხო? ნამბარო ფოლეველ ერთხელ. ერთხელ გასვლა ჩვენ არ მოგწონს რა. მოუმატოთ. 4-ჯერ რო გაიაროს 5 მმ უნდა იყოს. Ну დაუშვათ. დაუშვათ გააკეთოს. ყოველ შემთხვევაში თქვენ იცით როგორ შეიძლება ამის სახეცვლილება. გადავდივართ აქ. აქაც სიჩქარეების მითითება არის რა. ეს არის რა სიჩქარით შევიდეს მასალაში, რა სიჩქარით ვთქვათ იმოძრაოს ამ მასალაში, რა სიჩქარით ამოუვიდეს. შპინდელი სიჩქარე. ამავეს ახლა მე არაფერს არ უთითებ, ეს თქვენ თვითონ უშუალოდ უნდა დააყენოთ. და შემდეგ არის ეს ადგილი რა. ეს რაღაცა ჩვენ გვჭირდება. აუცილებლად გვჭირდება. ამიტომ ჩვენ მოდი ესეთი რაღაცა გავაკეთოთ, ჯერ ესე. თუ რაღაცა იაღლიშები მოხდა, მე კიდე შევცვალოთ. ხო, აქ რა. ჩვენ ახლა ეს რო დავაყენეთ. რომ მივცეთ ახლა სიმულაცია, ეს წაშლის თავიდან ბოლომდე ყველაფერს და აი ამ ადგილსაც წაგუშლის. იმიტომ რომ ეს ადგილი ჩვენ არ აღვაქვს მითითებული და მონიშნული. აი განახეთ რას გააკეთებს. რომ იცოდეთ როგორ არ უნდა გავაკეთოთ. აი, უყურეთ. როგორ აქ მონიშნული და სულ წაშლის ყველაფერს შუბას დაუხევს. მე ვიგარო. დავაჩქაროთ. აჰა, წაშალა არაფერიც არ დაგიტოვა. ამიტომ ჩვენ ეს არ გვეწყობს. მონიშნოთ ამას და შემდეგ შემოვატარებთ კონტურს. აი ამ კონტურს შემოვატარებთ და ვეუბნებთ, რომ ეს არის ის კონზული, ჯიგარ, რომელსაც არ უნდა შეეხო შენ. აბა ეხლა ნახოთ რა შეიძლება. აი, შუაში კონზული დაგვიტოვა. გადავიდეთ სრულ სიმულაციაში და ნახოთ. კი ბატონო, გააკეთა. აქ დაგვიტოვა პატარა რადიუსი. თუ ჩვენ ეს რადიუსი არაფერს ნერვებს არ გვიშლის, შეგვიძლია დავტოვოთ. თუ ნერვებს გვიშლის და ვთქვათ ისეთი არ არის, როგორც მასალაში არის მითითებული, როგორც ნახაზში არის მითითებული, არ არის პრობლემა, შეგვიძლია რუიანი ფრეზი ავიღოთ, რომელიც გვაქვს ჩვენ და შემოვატაროთ. კი ბატონო, გავაკეთოთ. ნიშნად ჩვენი სიტყვის პატიოსნებისა, რომ სწორად ვაკეთებთ ყველაფერს რა. ეს შევინახეთ. ეხლა გავაკეთოთ ისიც, რომ ისე არ იყოს, როგორც არის. ჩამოვშალოთ. ჩამოვშალოთ ეს. ანუ ეს იყო პირველი მოქმედება. დავაძოთ ამ პირველ მოქმედებას. შემდეგ აი ამ ჯიგარს დავაძოთ. ავიღოთ კონტური. შემოვავლოთ. შემდეგ ძირი არის ეს, ვაჩვენოთ რომ ეს არის ძირი. ეს არის თავი. კი ბატონო. გადავიდეთ ფრეში. ავირჩიოთ ფრეზი, მაგრამ ავირჩიოთ აქედან. ანუ აქ ჩვენ რა ფრეზები გვაქვს? M 10-იანი, ხო? 10-იანი როგორც გვახსოვს, იყო ბრტყელი ფრეზი იყო, აგერ გვაჩვენებს თუ რაღაცა არ გვახსოვს. როგორი არის? ზომები, ფორმები და ყველაფერი. ავირჩიოთ ეს ფრეზი, თავი სიჩქარევიან ჯიგრიანად რა. აბა ნახოთ სიმულაციაში რას გვაჩვენებს. სიმულაციაში გვაჩვენებს იმას, რომ აი აქ იწყებს, მაგრამ აი აქ პატარა ადგილს გვიტოვებს. ესეთი რამე რო არ გაგუკეთებს ჩვენ. მე გადავდივართ აი ამაში. აი ყურეთ, აი ამას რო დავაწვით, განახავთ რა, აქედან იწყებს და აი აქ ამთავრებს რა. წრედი კიდე შეკრული არ არის. Close to part. აი ხა შეკრა. ჯიგრულად და გვაჩვენებს რომ აი 5 მმ-ო. დაშორება არის 5 მმ, სიმაღლე არის 5 მმ. ხო 5 მმ-ს იღებს. რავი, თუ გინდა შევცვალოთ, თუ გინდა დავტოვოთ რა. თქვენი გადასაწყვეტია როგორც გაგიხარდებათ რა. ეს რა არის? დაშორება 15 მმ, ნუ დიდია. და ერთი იმით აკეთებს, მაგრამ ჩვენ ახლა ერთი შემოტარება გვჭირდება და ასე რომ ეს პრობლემა არ არის რა. ნამბარ ფულებელ ერთი იმით აკეთებს.
5 მმ-ის დისტანციით ჩადეს, 20 მმ არის 4-ში ჩასვლით, ნუ გაიშალოთ ხოლოდ. ნელ-ნელა ჩავიდეს, 2 მმ ნახევრით ჩავიდეს. გადავიდეთ. ნახოთ. Şemotar. Uğurlar rahatsa ara adekvaturat muzrovs es rahat zigzagova da diplomatoba ar momtsons. Gavaketo chertelo one way. Yo. Sole simulacia. Gavaketo. Gavaketo kohtat mshvenivrat. Gibato. Okay, okay. И вот оно, это молчит. Сагорлат-то сагайбут. Это молчит. Эхла HD гробови гавагет. HD гробови кэсдеба эсэ. Там ушалот. А, эсари шем нэгин. Мокмэдеба. HD гробови кэсдеба эсэ. Эсэ гоб болу мокмэдеба, амэто ама савэгэбс. Сагорцовит. Даухурот. Ау его цепдрэ. Akamda uygu ağabeyi bulup sağlıyor. Şimdi sıyırma es sağlıyor. Bir batonu. Es bak. Eka kadar diyor tamaş. Radyalı randeli bak. 35 milimetre. Marazmi. Eka çoğru da otu 35 milimetre. Zülye gidemek soru bulu. Kadir de bak rezi. Yürüks mu güçlüs. Ama tüm şuan tuva getir. Tatiyani. O. Tutiyani. Aris rulet sakmaris. Şimdi gaksiyali. Akrahtı bak. Rua gasla da peuriye da dava patara oz. Otri da süt gala getoz. Kadav duvar tak pres razgoşa nebz. Şev duvar tüm cigarşi. Romeli atiyan ki batara da oto otez. Nako tava simulacija. Simulacija, simulacija, simulacija. Sake tez nogu neyse rogu seki rogar ya. Bo nako Sırılı. Opa, dağı yıkaza, dağı yıkaza. Biz daha zor için ağır mıksınız? Adam oydu tak. Marjinal ilaki aktif. Aktiv. Rahteba atıyan ne? Ki bu topu abayı kavna hot. Ağır da bu kazak oftat moidana ise rubur saçır var ya. Ki bu topu. Okey. Ехла. О, вот это сюда вот этот. И дает с роли симуляции с помощью вообще нот. Раду галоги техлэш. Та вот тут амас. Та агар могу тебя сын из хуры бара. Сам да уту верти да иги вирага цепи хуры ба агар могу тебя. Ехла. Эс гуа. Да, тичкас мой нишнару. Ая камде шенахулия видео ра. Ехла. Эс гуа. Şuan gündə əxlə HD qarı, bunu dava qopirot. Mokmədəbə dava qopirot. Dəbə əsədir ağaçı, bolu mokmədəbə məlişnət. Şəmdək, sadar əs ayakarı, çam uşalot, aris məsəmə. Dava qətəb təsət ağaçı, əsəy dava qorib, təyəm qiqar, səsəri qopi transformasyon. Subtan ingilis ulat roqbat, transformasyon. Xoda. Ես արիս ծալգի գամոտանիր, չու եմ ունարով այս մոգմենտեմը գադահանալով, սամիտով այսի տրաղացը սուակետետար, դա ոտ զովիտա եմ չիգարս, այս եմ եմ չիգարս, այս գադմողթը այագեր, կողթը Մերը վեղումնը բեսի դրաղացասրով, սամի ծալի մինարով ամիտրիալոս, դա ոտխումոզը ատի գրադուստ, ավա առագայի գոչի գարման,
თითქოს და გაიგო. აბა. აქ რა ხდება? აქ წაართა? აჰა, წარღმული, ესე იგი გასასაწევია. კი ბატონო, ეს არ არის პრობლემა. Bir bakalım, ne oldu ki? Akı akı mı oldu? Zart mı oldu? Ha, zart oldu. Zart oldu, zart oldu. Bak. Ay akam geldi. Ha, etla var zart oldu, zart oldu, zart oldu. Bir bakalım. Kavga et. Anu. Es mokmele bakıyorum. Aba unaxot. Ez zveli ek damaxsorebuli, injigars. Mhm. Ekhla ez suqola una gadavrovs. Magetet eset ramis. Davotsodit amas bolo mokmedebidan gamomdinare. Და ისე ვაკეთებთ ესეთ რაღაცას. ეხლა ჩვენ უნდა შემოვიდოთ ორი მოქმედება უნდა შემოვიდოთ. როგორც გადამრავლება, ასევე პირველი, რომელიც უნდა გაკეთებული. შემოგვაქვს თქვა პირველი ეს. დავაწერეთ ორჯერ ჰაერში. შემდეგ კიდე შემოგვაქვს გადამრავლება. კიდე დავაწერეთ ორჯერ ჰაერში. შემდეგ single axis-ის მაგერად ჩვენ ვაკეთებთ ესეთ რაღაცას. Machine axis. და ისე selection-ი უკვე აი ეს უნდა მოვნიშნოთ, ეს ჩვენი ზედი უნდა მოვნიშნოთ რა. სხვა დანარჩენი ეხლა 380 გრადუსი. ეგ არის რა ჩვენ გვჭირდება. Şevdiva şevde kamaş. Kim batonu? Kim batonu? Ez guak. Guak, magra merasa tukurup ekleyip. Prizma araiziya ise როგორც საჭირო არის. აი ეს სიღრმე არ აქვს. სიღრმიდან არ არის კარგად ამოსული. ამიტომ იაღლეში რო არ მოგვიდეს რაღაცა, შევდივარ პირველ მოქმედებაში. აქ 10 მმ როზერი არ მოხსნოს, გავაკეთოთ 20 მმ. აქაც გავაკეთოთ 20 მმ. რა შემთხვევით მე წარფო სამორთმები არ მოხდეს. აბა ნახოთ რა გქვის. აი ახლა უკვე საკმარისად ამოდის, აი აქედან ამოდის საკმარისად. კი ბატონო. ესეც გვაქვს, ესეც შევინახეთ. ესეც ას. ანუ ეს მოქმედებები ჩვენ მოვხსით, გავაკეთეთ, გავხდოთ. ეხლა ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ აი ეს რადიუსი გავაკეთოთ და ეს რადიუსი გავაკეთოთ. მოდით მე ერთ ცალს გავაკეთოთ და ჩვენ მეზარება. ანუ ჩვენ რა, ანუ აი ეს აი ამას არ გავაკეთებ. იგივენაირად იქნება ყველაფერი რა. ანუ მოვნიშნეთ ეს ჯიგარი. შემდეგ ჩვენ ჭირდება აი ის სადარი ვიპოვოთ დალოცული აგერ არის აგერ არის ჭირდება ეს დავაძაქით ამას დავაძაქით ამას ავანტეთ შემდეგ დავაძაქით ამას და როგორც ვიცით თუ ჩვენ პირველს მოვნიშნავთ ამას და მეორეს ამას მაშინ ფრეზი ივლის აი ეს ეს უცნაურად მაგრამ მოდით მოვნიშნოთ აი ეს ეს ადგილი რომ ფრეზმა იაროს გასწრო განდაგანა შემდეგ ესე. შემდეგ გადავიდეთ საჭრიში. მოძებნოთ რომელი გვჭირდება ჩვენ. რვიანი ვიცით რომ რადიუსიანი. აბა გადავიდეთ კი ბატონო, აი რადიუსიანი ფრეზი არის რვიანი თავისი ჩქარებით და სიყვარულებით რა. აბა ნახოთ რა გვაჩვენებს. რაღაცა ძალიან ბევრი რაღაცები გვაჩვენატო. თითლები და აბოიები. უკვე სიმულაცია ჯიგარო. ხო, ნუ დამახსოვრებული იქამდე ქონდა. შეგვიძლია გადავიმახსოვროთ. ახლა ეს რომ მორჩება ამის კეთებას, კიდე ერთხელ შევიმახსოვროთ და აი ამის ყურებაც აღარ მოგვიწევს, სათამდე ვიქნებით მისული. რას აკეთებ ძმო? აა, დაიწყო კეთება. მოდი დავაჩქაროთ. დავაჩქაროთ და გააკეთე, ხო? კი ბატონო, რადიუსი გაკეთებულია, აქ დაგვიტოვა პატარა ჯიგარი, მაგრამ აქეთ ხარესაც ყველგან გაკეთებელია და ანუ ეს პრობლემა არ არის რა. მოდი ესე შევინახოთ. კი ბატონო, შევინახოთ, წამდავდნენ რო არ უყურო ამ ყველაფერს რა. კი ბატონო, ესეც გვაქვს.
ანუ ესენი გავაკეთე ამას, როგორც გითხარით, არ ვაკეთებ მეზარება. ჩვენ თუნ გავაკეთებ. გავაგრძელოთ ახლა. კი ბატონო, ყველა. ახლა გადავიდეთ შიგნით მოქმედებებზე. გავაწექით ამას და გავაწექით ამას. სად არის? დავხუროთ. დავაწვეთ. ეს არის. შემდეგ აქ რაღაცა ისლანდები და დიპლიპიტოები. რემოული ვატაკოთ. გადავიდეთ აქ. ავირჩიოთ ფრეზე, საჭრისი, ბოდიშით. ეს რომელი იყო? ხო, 10-იანი, ჩვეულებრივი სტანდარტული, კი ბატონო. აბა. შვენი. აბა, ნახოთ სიმულაციაში რა ხდება. კი ბატონო, გააკეთა. ესე შევინახოთ. ნელ-ნელა რო წინ დავიდეთ. ოკეი, ოკეი. გავაგრძელოთ ასე. აგერ არის. გავაგრძელოთ. ისევ როგორც ვაკეთებ ტრადიციულად. გავაკეთეთ. მო ვიდეო. მოუნიშნეთ, მოუნიშნეთ. მოუნიშნეთ, მოუნიშნეთ. ისევ ისლანდები და დეპლიპიტოები გავშალეთ. აბა ნახოთ. ანუ ეს ერთი შრე გაკეთებული არის და კიდე ერთი შრე ვატაკოთ. კი ბატონო. ესეც გავაკეთეთ. ესეც დავიმახსოვროთ. და ვატაკოთ, ოკეი. გავაგრძელოთ. არაფერი სირთულე არ არის. ანალოგიურად. დავაწყეთ. დავაწყეთ. ესეც გვა. კიდე დავიმახსოვროთ. კი ბატონო. ოკეი. ხო, ზეგანის კატალოგი რო შევადგინეთ, ჩვენ დაგვავიწყდა იმის გაკეთება. ბურღის გაკეთება დაგვავიწყდა. არა უშოთ, ბურღი უშოლოს ამაზე იმასავთ, მილობად. დავაწყეთ ამ ჯიგარს, შევედეთ ახლა დრელში, ტვინი რო ბურღოთ. No points წერია. ამიტომ პოინტი რო გავაკეთოთ, დავაწყებით ამას 1 2 3 4 5 6. კი ბატონო. ეხლა ჰაერში. და ამოგვიდო ესეთი ჯიგარი. გვეუბნება რომ არის 12 მმ-იანი დიამეტრის. 60 მმ სიღრმის, ანუ თვითონ გვეუბნება ყველაფერს. ეხლა უყურეთ აქ რა მოღამე არის. ჩვენ რო აი ეს ადგილი არ მოვნიშნოთ, ანუ საიდან დაიწყოს ამ ხრედა. ეს წარმოვიდგენს, რომ აი ზევიდან უნდა დაიწყოს ხრედა და ბოლომდე არ ჩავა. ამიტომ ჩვენ ეს აუცილებლად უნდა მოვნიშნოთ, აი ეს ადგილი არის ეს ადგილი. რო აქედან დაიწყოს ჯიგარმა მუშაობა, თავის საქმეს კეთება, თავის ბინძურის საქმეს კეთება. აქ უყურეთ, ძალიან საინტერესო რაღაცა არის. წინა ვიდეოებში კი მაქვს, მაგრამ კიდე ერთხელ ავხსნი რა. ბურღი გვაჩვენებს აი იმ გასასვლელ ადგილს. ანუ აი ეს ადგილი არის აი ეს ძირი. აი ეს ძირი. თუ ჩვენ ესე დავტოვებთ როგორც არის, ბურღი ხრეტის დროს რო დაიწყებს ამის ხრეტას, მივა წვეტით აქამდე და ანუ გასვლით არ გახრეთავს. ეს რომ გააკეთოს, აი ნახეთ როგორც არის. ეს რომ გააკეთოს, აი ესეთი რამე უნდა გავაკეთოთ ჩვენ. ოპ. აი ახლა გახრეთა. და აი ეს საჭრელი კიდეები მივიდა იქამდე სადაც საჭირო არის. ხო, გადავიდეთ აქ და ავიღოთ ბურღი. 12 მმ, 12 ბიჭო. 12 მმ რა. შემდეგ გადავიდეთ იქ სიჩქარეები და მთელი ამები გავაკეთოთ რა. აქ აუცილებლად უნდა გადავიდეთ. ეს არ გინდა. და რაღაცა ისინი მივცეთ რა. მე აქედან ეს უნდა გადავიდეს სხვა ოპერაციაზე. უკვე სხვა სიბრძეში უნდა გადავიდეს, ამიტომ ამას კარგი სიმაღლე მივცეთ, 80 მმ მივცეთ მაგალითად. რო არ წასდოს და წამოსდოს 80. აბა. აბა ნახოთ. სადამ დაიწია? აჰა, აი ესე აიწევა. გახრტავს, ესე აიწევა, რომ შემდეგ აი აქედან აი აქეთ უნდა გადმოვიდეს რა. აჰა. გახრტები ატაკა.
ატაკა, ატაკა გამოვიდა ყველაფერი კარგად არის. ესეც დავიმახსოვროთ. კი ბატონო. ოკეი, ოკეი. აა, კი რა გადმოვიდათ, აქ უნდა გავაკეთოთ ეს ნახურები უნდა გავაკეთოთ. კი ბატონო, გავაკეთოთ ეს ნახურები. შემდეგ ბოლო ოპერაცია რომელი იყო ჩვენი? აი ეს იყო. ესენი ავკეთოთ, რომ არ შეგუშალოს ხელი. Bu operasyonu kudreli ko, daha önce ki tam operasyas, şimdi ise es operasyonu yürüyor. İse daha önce tot, daha önce tot ese firame, daha önce tot amas, kom, şimdi daha önce ki tot zirs, ziri aris es ziri, sadece sonra kamu vides. Es ramuyun işte argüne şöyle sam, es es argüne. Da ეს უნდა აღვნიშნოთ ჩვენ აი ამეთი. აღარ ნახეთ რა გვეყვის. გვითხრა გონია. გვითხრა და გამოდის აქამდე ყოფნის სიღრმე. აღარ ნახეთ რა სწორს. თუ არა და მერე საჭრისი შევცვალოთ. აი საჭრისი სიღრმე არ იყო და ესეთი რაღაცა გააკეთა. Ამიტომ გადავდივართ ამ ჯიგარში და საჭრისი უნდა შევცვალოთ ჩვენ. საჭრისი სტანდარტული გვაქვს არჩეული, ამიტომ არ იჩვევა. ამიტომ გადავიდეთ ამაში 0. გავაკეთოთ 80. ეს 70. არასტანდარტული საჭრისი. აუ ეხლა ნახოთ რა გვეტყვის. რა გვეტყვის? კი ბატონო. Ახლა უყურეთ რა ხან საჭრისი იყო ერთი და იგივე, ანუ ერთი და იგივე საჭრისი გაჭრის დროს სიმულაციაში ტოვებს ერთი და იგივე ფერს. აი ამასაც რომ დავაკვირდეთ და ვიცოდეთ რა. 10-იანით არის გაკეთებული ეს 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 და იმიტომ იყო ერთი ფერი. რა ხან ჩვენ საჭრისი შევცვალეთ, აი უყურე ფერი შეიცვალა შიგნით. ესე ძალიან საინტერესო მომენტია. მერე ამას აქ კიდე ერთი საინტერესო რაღაცაა, აი ახლა ხო უყურებთ როგორი ტიპი არის რა. თუ მაგალითად ჩვენ რაღაცა ოპერაცია როარ გამოგჩეს არა, აი ამას შეგვიძლია დავაწვეთ შემდეგ პრიმინით და ეს გვიჩვენებს რომ ეს კი გაგაკეთებული ძმაობა, რა კიდე რაღაცა ოპერაციები გაქვს დარჩენილი. აი აქ მაგალითად მაჩვენებს ოპერაცია არის გასაკეთებელი, აქ არის გასაკეთებელი ოპერაცია, ამოვატრიალებ აქ მაჩვენებს რომ კიდე რაღაცები გაქვს დასამთავრებელი. უ ადმენა და ეს გავაკეთეთ, შევინახოთ კი ბატონო ესეთი რამე. გადავიდეთ აქ, ეხლა აქაც იგივე გავაკეთოთ 20 ცოტა არის და გავაკეთოთ 80. აქაც რეტრაქტობა, ესეც გავაკეთოთ 80. გააქტიურებულია? გააქტიურებულია. ნახოთ სადამდე ამოდის. ამოდის აქამდე. აქამდე რომ ამოდის საკმარისია. აქამდე ამოსვლა. შეიძლება წასდოს. Oli gavaketut as. Ama az gözüz. Akamlı yamuruz ki. Ekla ağırına çazdız ses. İyi batonu. Okey. Ez gavaketut. Ekla. Ekha çoğun gün nero gavaketut ay eski gari. Ay esat gili gavaketut. Ese çavketut. Ese çakarak çivdemem. Şimdilik. ეს ადგილი რომ გავაკეთოთ, ვაკეთებთ ესეთ რაღაცას. მოუნიშნეთ ესა. შემდეგ აი ეს ჯიგარი მოუნიშნეთ და გადმოვედით აკეთებთ. და ვაკეთებთ ესეთ რაღაცას. მოუნიშნეთ ეს, მოუნიშნეთ ეს. დავაწყეთ აეში. მოუნიშნეთ ეს. და ჩვენ უნდა ჩამოყალიბდეთ ახლა როგორ გვიჩვენია რომ აი ესე ჩავიდეს თუ ესე გამოვიდეს. მოდი მე გავაკეთებ აი ესე და თქვენ მე როგორ გაგიხარდებათ ესე გავაკეთებ. Ama sokağa da frezi rogur gaçırır. Taksi ulaz maçırır frez. İmtor o esiya. Ama zgoni aro ikla ayam sürtüden olarak etip çöre ama kovar içi çöre dudu gibiyna. Ama tam da ozuz ayam cigars. Ko. Angıl. Da uğurut ara gava getir. Sadar ikat. Ara pesat ara getir. Esegi esari o. Gasa getir böyle. Ayesi o gasa getir böyle. Ona გადმოვიდეთ 180 გრადუსზე. Hadi bir gör. Güzel.
ბატონო, აქამდე მოვედით. გოხდათ. Так, რედიალში რა გვაქვს ხა? ხო, ჯერ ფრეზე დავაყენოთ და მე რედიალს მივხედოთ. ფრეზე მოძებნოთ რა გვაქვს ფრეზებში. ჯიგრებში, სად არის ჩვენი რვიანი გვაქვს ჩვენ რადიუსული, ხო? კი ბატონო, რვიანი ფრეზე ავიღოთ. Şimdi gadavide tak, radiali ragok, kutiyani gok, radiali, distans, radiali kutiyani, ar mok, sons. Rüyani frezya, otkiyani mayın suna yukos, magram otkiyani sargam oda. Hazır biz dağıt oğuz, çoğru hazır bir dağıt oğuz, maşı patara radiali unu gavak et otan, ne olim teli ragatsa magram. Böyle titros sayı gibi, amit o kalışı ayam iti xteba, kete bara, anu, zertil lan zertil, ayıkla, o gavak et otu samiyani, xo? Simulasyon müzet. Dağıt oğuz, beur haz, çota haz gağak et, da beur adgiliyiz dağıt oğuz. Ay, nakit rogur de gağak et, da zolu il gağak et. Mara çıkara gağak et. Eka meru ak mimun nişo, mimut ito nolim teli erti miyat edi, gağasuk ta sukola peri cigir ulas. Mara tu iz zayi gebs erti saati unak et. Magram, tukaya koyuz et rogur ak et, da dror var da ukar gos. Amitom ez dağıt oğuz ese. Ho, gağak urdit gadmuslas, ისე გადავიდა და გადმოვიდა რომ არ წაზდო არსად არაფერი ეს ჩასვლის მომენტში არის პატარა აი არაფერი არ წაზდო არსად არაფერი არ მიქარა გადავიდეთ აქ შევხედოთ აქაც მივცეთ 10 აქაც მივცეთ 10 კიდევ ერთხელ კი ბატონო შევინახოთ საიტია ხო ასე შევინახოთ და შევინახოთ კი ბატონო მაგრამ შევინახეთ სწორად შევინახეთ მეტი დანახოთ კი გავაკეთეთ მაგრამ აა გააქტიურებული არ იყო ესეთი რაღაცა იაღლიშები არ უნდა მოგვივიდეს ახლა ვიდა კი ბატონო ოკეი ახლა ანალოგიურად ვაკეთებ ამასაც რაღაი ეგრეა მოდი ახლა ეს გავაკეთოთ ესე რო იაროს აბა ჩვენ დაინახოთ რაზეა საუბარი აი ესე დაიწყო ახლა აბა გუდიალი იქ ჩამოვათალა გოხტათ აქაც იგივე ანალოგიურად რა იმეებს შევცვლით და გააკეთებს გოხტათ Kaç analogi uğrat, 10 milimetre meri hakikaten sadga da oldu burada. Hakikaten hakikaten kadım oydu. O. O bir altı yot. Ama kese torumuz da artık. Var bu yoku meri gidi altı yot. Şöyle ne bağırar. Bir batok. Ya iyi oldu. Bu, efe şöyle nasıl ders? ეხა ჩვენ ისე გადმოვიდით აქეთ ხარეს რომ სრულიად დაგვოვიწყდა აი ამის კეთება. ამის კეთება დაგვოვიწყდა, მაგრამ არ აუშავს. ჩვენ შეგვიძლია ეხლა კიდე აქეთ ხარეს გადმოვიდეთ და აქეთ ამ ხრიდან გავაკეთოთ. მომენტ. რა პრობლემაა? აი ეს გვაქვს. გადმოვიდეთ ეხლა აქეთ ამ ხარეს. დავაწყოთ. შემდეგ ეს არის ესაო, ამას ვეუბნებით. ეს არის ესაო, ამას ვეუბნებით. გადავდივართ, ავირჩიოთ ჩვენი ფრეზი რომელი გვინდა. ჩვენ გვინდა 10-იანი ფრეზი, ხო? ეს არა, ჩვეულებრივი 10-იანი ფრეზი გვინდა, არანაირი დიფლებიტობა არ გვინდა. ეს გვინდა, შემდეგ გადმოვიდეთ აქ. რაღაცა გასწორდა? აღარ გვინდა მეტითება რა არის და როგორ არის. აბა ნახოთ რა გვეწვის. გასწორებულა. აბა სიმულაცია. Şöyle yürüs. Arapları servis ko gasa kese böyle sıkıya. Ama ki batana. Eset. Şöyle yürü. Şöyle bir nakot. Şemdek. Ama işte de arda bir maksoru bir yakı. Ara uşas. Meri da bir maksoru tertip. Ama şimdi bu akete tamas. Ama su akete. Eşe güle çöyle mounişot. Kuela. ქვედა მხარეები ამას გულისხმობ
აქედან დავიწყოთ, აქედან დავამთავროთ. Şimdi daha uydu freshi, frezi bir bol, daha gete bulu frezi. Çünkü bu nara deusiyani frezi, bir batono. Ama raz götürü şigari. Akat no tavis tavat. Tavu da oyuz, magram da da oz. Milyon zelir var aget o squat bols. Bir batono guak. Ese şevi nakot. Ese çevir nakot. Şemdek, eseni avukat sotu var akşir de var. Avukat sot, şemdek. Namaz. Gava getot esa. Eti, ori. Sami da otri. Hayeşi. Kipatonu. Abaga da uydet. Rahat et ayısız. Taz olili miz olili. İyi batak. Es. Es es es. Ekla. Bu es. Mi vat zahal odu var hem. Rok idi rahat sarda bu avuz ves. Tak. Rak bina ekha çöğen. Çöğen es cigari aris ayam az gilas. Ayat haris es. Modit gamo vidan ot sakirisi. Aha titoni bu var atsak olda gete bulim. Getir de patiyosan çöğen sek bina da. Şimdi daha uzun tutanım. Es haris. Es adgili. Şimdi es trasa haris. Ay es cigari. Fazla haris. Ama o. Ama işte de arası olarak da vakit et. Es trasa. Davşalot. Es trasa haris. Da ese. Bir batonu. Ziri. Haris es. Bir batonu. Es da çekti. Katsu suga giz da. Opa. Kadmo bir konut da. Aba ona kut raz gövü ne var. Raz gövü ne var. Raz gövü ne var. Ama bu itkari gider o ikirasan ol. Şöyle biraz gava geta problemimiz de yaklaşabiz garışı. Bir batonu eset bu akı. Eset çevir alt. Bir batonu. Kada uydet. Ağ rahtı var. Akat gava geta tatı. Atı yarı yukuz meti gava geta tatı. Modi otkumsi yukuz akat. Atı yukuz akat. Gava aktı urod. Ağ uydayı sada seçim var. Bir batonu. Ese çevirin ahı. Ekla, kada uduvar zartır ebzi. Sva da araçeni, ben bunu moğçı. Kola peri karga tarız. Ese avuk etse taraf girdi ama çamuş alot. Moğun içine teşki gari da. Ay zartır ebi getir, getir ve ayam eti. Tavuz ebit ayam, ayamaz. Ayam cigar tavuz ebit. Şimdi ne uduvar? Güya sostan. Moğun içine güya so. Ayam ad gilas. Tavuz ebit. Minus. Nolim teli. Kat sami miyat edit. Rus sami miyat edit. Çavuydas sihirmiş. Magas uygun edit. Çöğe nolim teli sami miyat edit. Çavuydas sihirmiş. Adal duvart meriyat. Vezevt gagetebul cigars. Çöğe güne ayı cigari ratsako gagetebul. Titon amu oldu. Ama tiyari katalogi kargir ha. Ava ona kut raz goyun eba. Raz goyun eba da ragatsas ise yar goyun eba. Kero ona gütkras. Suda tamo. Sano kövüden şem odis. Da ekle eş cigari rağatsa sisulele bir çay edin de ayak eden gacırız. O dima izi kan nakit rağat sisulele çay edin. Ay nakit rakna. Nakit. Amisi ara adekvatori şuga da okey. Amitom. Şöyle suna davat realot. Kada diyor tak. Da analogi urat vaketev trasat akamde vaketev. Ta ozda bir tayam cigars. Angıl. Da sadakar dami nakit var ha. Oy, gori dila. Ha, ager ari, ay. Ager ari. Tari alevs.
sonra 66 mı kaç yıldız? Ama yıxara şöbü gidiyorum. Yıxara trağatsa sağ getir. Magra, ma getir sınav et ramdanit. Erti, ori, sami, ot xiradu du katmina yıxana. Tak, aksiyal. Aksiyal, rari maksimum ot xiradu. Oh, şey şey mi gördü? Armina, ot xiradu tertit gağa getir. İbatonu. Ama. Ama uğraşıyorum. Հյուասո գաղգետա կոնտուրի, անու շիգնիտ առապերի առ գաղգետա, առապերի արմիքարը առ գաղգուջոք, իվատորով գաղգետա կոնտուրի, ձալիանած կարգին, թու գաղգետա կոնտուրի, կադավիտ է թակ, ակաց մի ուղտությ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  Meure. Da aya masa olmuş not. Ama mı diyeceğim doğru? Ertat. Kalbi ta oraya. Duyasa bak. Şöyle nakit. Ehla, asıl gava getir. Միշնատի մեսիրով իսե ունը գադավիտ ես տեսիտ, որ առապերի արմի կատրը մոգածրոս։ Հանու գյասով բուակ իսե դոտ պոչենա, ասոս գաղակետա զետմետի նակատրեպիս դա մայմունովիս գարեշ, դա ասե շեմ դետ մոգլետրա, Ես հասի սուլիլի գաղգետա, կովիդան դկատրա, աման կացո, ահա, ահա, ավա ջիդարով էգրի արգամովա, էգրի արգամովա, էսրայովա, հո, ավա դամենախ է, ահա, կովիդան գաղգետա իսեի, կայի բատոնը, բիջո, բիջո, դավշալոց էսի արացնո Ama akrasa getir. Akva getir, sonra. Akva getir, sonra. Aha, kavik. Anu, çöre gamı okuçat isi yeter o. Ayes ru gava getir, tom eri akhali gamı uydan et. Akhali ru gamı uydan et, isi uçuyor ilgan dayı zgu aman ana banas getir. Ami tom eseti yaklaşır var mı güldes. Ua getir, teset rakat asra. Amas ua kopirept. Kapire vanya. Tauka. Şimdi daha zor bir tamas. Auschlitz. Onun için olsun. Da, beri ayamız daha zor bir. Ama şimdi çoğu başı. O kuyu ama damak soru buluyor. Daha kaç kaç yöne. O kuyu ama damak soru buluyor. Kuyuz frezni ama triyalı buluyor. Sadece sıvı soru. Ama triyalı buluyor. Da, ese tiyaklı sağar gaget. Esmer ekle. İlk daha gaget. Şöyle asıl paket edilir. Da, ama top. Ola fırsat getirip taviden bulundur. Ola getirip de gağa getirip tava çıkarıp şerif giden. Güyasıl gağa geta. Gağa geta zeviden sadece de gornaka akara peri arari şetkili şemotkili. Taviden gaksa otakara gata artkın tamotmusa suva çönüldü tamak soru bulur okuna. Kayar öyle sevdam oydaro, daga nakedro sultanı koyla verdi. Turaga tas koyla verdi. Sonra gava getir. Tho, ise telefonu sonra tasa kos koyla verdi. İba dono. Ekla, ise ta oydaro var mı bu diyor. Sonra et şeyi ne kurt? Akamde. Ese. Ta, şimdi kasrom sıra roga var güzel. Tho, amat. Kapıyı vas. Tauka. Şimdi tavşalet. Anus ha monatsime bir şeyin akıllı yak mı arat? Aşağı lütfu bıralı lokasya ra Romeli lokasya kamas gazete getirveli roit sodes. Daha gete koktat. Arsa darap veri argacır argam uçur ha. Onu ki deyiz kalın akot. Daha gete. Daha bak. Sadmı kuvar arayın.
Yağlış maymunu bu. Ara kola peri ise peri ona yapıp. Eset asın. Eset asın çemiz asın. Nu da uşat ez gavadit bolomde. Da gavagetet kola peri rad gündo da. Ho? Ez mzatari ekla garo şevuz kınat. Satar mo dokumentasya egeret zode bule. Desktop zö kınet pakkas. Ya da vazero tuduki. Mi yukarı zö tuduki da rauhna. Dağıtı kitamız. Es una ikos çarayeli. Es tu çarayeli ara. Tu iz gağun os. Dağıtı bitmeri ev cigars. Desktopi. Sadari çoğun duduki. Ay duduki. Gağuk senet. Ak şegule dağıtı rot nol erti. Save. Şemde gadov divar tak. Mi uti tep tragaça kontrolers. Post prosesos ara ak nişne loba. Raz gagu xardo. Pat fan uki ara. Yüzü var şimdi de nakot abay sıra galiba. Ese çönün ciko dövün. Abadonu. Morça. Ese tuli gagotili dasrule buluyor.